სოფელ ცაიში როზა წაბელია შეურაცხყოფისთვის და ტერიტორიიდან ფიზიკური ძალით გაყვანისთვის დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცაიში მცხოვრები ორი პირი ბაკურ მალიშიბა და გია გეგუჩია დააკავა. სასამართლომ მათ ადმინისტრაციული სასჯელი, კერძოდ კი 15 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტრომ სამსახურიდან გაათავისუფლა ზუგდიდი სამხარეო მთავარი სამმართველოს საუბნო განყოფილების უფროსი გელა ნარუაშვილი, რომელიც როზა წაბელიას ფიზიკური ძალადობის ფაქტს შეესწრო და ამაზე რეაგირება არ მოახდინა. 2012 წლის 24 ივლისს შინაგან საქმეთა სამინისტროს ზუგდიდის სამხარეო მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა დააკავეს სოფელ ცაიში მცხოვრები ბაკური მალიშავა და გია გოგუჩია. დაკავებულთა მხრიდან ადგილი ჰქონდა მოქალაქე როზა წაბელიას მიმართ შეურაცხყოფელ ქმედებას. სასამართლომ შეუფარდა ადმინისტრაციული პატიმრობა 15 დღის ვადით. ხოლო თავის მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება და თანამდებობიდან გაათავისუფლა ზუგდიდის სამხარეო მთავარი სამმართველოს საუბნო განყოფილების უფროსი გელა ნარუშვილი, რომელიც შეესწრო აღნიშნულ ფაქტს, არ გაითვალისწინა რა მასზე კანონით დაკისრებული მოვალეობები და თავიდან არ აიცილა აღნიშნული ინციდენტი.